კრედო ბანკში თანასწორობა და გენდერული ბალანსი ნიშნავს, რომ არავინ არის მეტი ან ნაკლები და ჩვენ ყველა თანამშრომლისთვის გვქნით თანაბარ შესაძლებლობებს. ტრადიციულად ყოველ წელს გვაქვს ეს ღონისძიება და წელს თემა ავირჩიეთ თანასწორობა და გენდერული ბალანსი. ჩვენი განსხვავებულობა არის დიდი ძალა, რაც ქმნის ჯანსაღ კორპორატიულ კულტურას და ძლიერ და მეგობრულ გუნდს. დღესდღეობით საქართველოში ქალები მართველ რგოლში მხოლოდ 15%-ს წარმოადგენენ. როგორც სამუშაო ძალა კაცებთან მიმართებაში დაახლოებით 20%-იანი სხვაობა. ანალოგიურ სხვაობას ვაწყდებით 24 წლის საქსტატის მონაცემებით სახელფასო კუთხითაც. ეს ყველაფერი გამომდინარეობს სოციუმში არსებული სტერეოტიპებიდან, აუნაზღაურებელი ზრუნვის შრომიდან და სამუშაო ადგილას დისკრიმინაციული გარემოდან. საქართველოში მნიშვნელოვანია ქალების გაძლიერება. დღეს ჩვენ ვსაუბრობთ ქალის ლიდერობაზე, სადაც მნიშვნელოვანი ასპექტები არის ის, რომ ქალს აქვს შინაგანი სტერეოტიპები, რომლითაც თვლის, რომ შესაძლებელია მას ხელს უშლიდეს თავის ქალობა იმაში, რომ იყოს ძლიერი ლიდერი. მთავარი შეზღუდვა არის ჩვენს წარმოდგენებში. ჩვენ 2 წელია ვპარტნიორობთ კრედოსთან და ვქმნით საოცარ პროგრამებს ლიდერობის განვითარებაში და აი წელს ვიმუშავეთ 5 თვიანი პროგრამით კრედოელი ქალი ლიდერების გაძლიერებაზე. ქალები ზოგადად ძლიერები ვართ, მაგრამ ჩვენი ლიდერობის გაძლიერება ძალიან დიდი ღირებულება აქვს ორგანიზაციისთვის. სწორად ფოკუსირებას მიზანზე ყოველთვის მოაქვს შედეგი. მე ვფიქრობ, რომ სწორ გარემოში და სწორ ადამიანებთან ერთად ყველა სურვილი და მისწრაფება შეგვიძლია ვაქციოთ რეალობად.